კესო ქაფიანიძე გვიერთდება პირდაპირ ეთერში. ჩიჩინაძის ქუჩაზე, ჩიჩინაძის ქუჩა გათავისუფლდა სპეცდანიშნულების რაზმისგან და სამართალდამცველებისგან და ახლა უკვე გადმოინაცვლეს აქციის მონაწილეებმა ჯერ პარლამენტის საშთო ბიუროს მხარეს და ახლა უკვე ვიმყოფებით ჩიტაძის ქუჩაზე და ჩამოვდივართ ისე რუსთაველის გამზირზე. შეგახსენებთ, რომ ამდენი ხნის განმავლობაში ვიყავით ჭიჭინაძის ქუჩაზე, სადაც იყო მობილიზებული სამართალდამცავები, სპეცდანიშნულების რაზმი იქ იყო ასევე მობილიზებული წყლისჭავლის მანქანა, თუმცა არ გახდა საჭირო დამატებითი ძალების გამოყენება, დაიშალნენ სამართალდამცავები, გათავისუფლდა ჭიჭინაძის ქუჩა და მსვლელობით აქციის მონაწილეებმა გზა გააგრძელეს ჯერ პარლამენტის უკანა მხარეს, საშთა ბიუროს მხარეს და ახლა უკვე ჩამოვდივართ ჩიტაძის ქუჩაზე. ჩიტაძის ქუჩაზე შეფერხება არ ყოფილა, აქ არ არიან სამართალდამცავები, არც სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები არ შენიშნებენ. ახლა უკვე ჩამოვედით ჩვენ რუსთაველის გამზირზე, სადაც შეგიძლიათ დაინახოთ, რომ ჯებირების უკან არიან საპოლიციო ძალები, მობილიზებულები, ისევე როგორც ეს იყო მანამდე, სანამ სპეცდანიშნულების რაზმს გამოიყვანდნენ. ახლა უკვე ჩამოვიდა აქციის მონაწილეები, მსვლელობით უკვე ჩამოვიდნენ რუსთაველის გამზირზე. რუსთაველის გამზირზე ჩვენ ხედავთ, რომ აღარ არიან აქციის მონაწილეები, აიქიც მხარეს, მარცხენა ქაშვეთის მხარეს არიან აქციის მონაწილეები. ეს ჩიტაძის მხარეს ახლა ჩამოვიდა კოლონა და უერთდებიან დანარჩენ აქციის მონაწილეებს. კესო ქაფიანიძე, ჩვენი კოლეგა, გვერთვებოდა რუსთაველის გამზირიდან.